Donald Trump მიიჩნევს, რომ ახლო მომავალში თეირანი ვაშინგტონთან მოლაპარაკებების წარმოებას მოინდომებს. ამის შესახებ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ტამპაში თავის მომხრეებთან გამართულ შეხვედრაზე განაცხადა. იმედი მაქვს, რომ ირანთან ყველაფერი კარგად გამოვა. ახლა ბევრი სირთულეა. ისეთი შეგრძნება მაქვს, რომ ისინი ძალიან მალე დაგველაპარაკებიან. შეიძლება არა, თუმცა ეს ნორმალური იქნება. ორშაბათს კი ტრამპმა ირანის პრეზიდენტთან ჰასან რუჰანისთან შეხვედრისთვის მზადყოფნა გამოთქვა. შეგახსენებთ, ორ ქვეყანას შორის ურთიერთობა მას შემდეგ დაიძაბა, რაც ამერიკის შეერთებული შტატები ირანის ბირთვული ხელშეკრულებიდან გამოვიდა.